Paris. Un autre de Paris comme tu as mis en Estime. Ça va un peu d'argent parce que je vous უკვე მეუთხოთ არაფერს ესე იგი აბსოლუტურად გარდა იმისა რომ შახტა არ დაიხუროს და არ გაუქმდეს ამდენი სამუშაო ადგილი რაზეც დამოკიდებული არის რა თქმა უნდა ოჯახები ხალხს ესხი აქვს ბანკის და ქალაქის მასია დამოკიდებული მეტი არაფერი არა არალიზება მოხდეს გარდა შახტა და მოხდება ქალაქის დარი ქალაქი შეიქმნება ფაქტიურად ჩვენი ის მოთხოვნები ჩვენ სესხები ვარ გამოდარენ ჩვენ ახლა ვისაც ხედავ ყველა ტყებულელები ვარ და სესხები ვარ ამხლა სესხები ვარ გამოდარენ 10000 ლარი მე პირადად მე მაქვს გამოდან 350000 ვიხდი თვეში და მე სიდაღე დავიხადო ახ მე შახტა თუ არ მომუშავო ვერ გედავ თითოულ ჩემთან ღანს ახან აქ სუყალას მაგ ადამიანებს გამოდარენ სესხი და უნდა იმუშაო შახტა რა ისე ვერ გედავ ვარიანტი არა არ არის არ არის დღეს ხელფასებზე ლაპარაკი ხელფასების მეთოდიც არ არის სრული და არ არის ისე რომ ნორმალური ოჯახის პირობებს დააკმაყოფილოს მაგრამ რაც არის აღარ ჩივით ოღონდ შახტა იმუშაოს და არ დაანგრიო შახტა ორ წელიწად ნახევარი აგერ მის შემდეგ ახალგაზრდა ბიჭი 24 წლის ბიჭი მოხდა პირადად ჩემი მიღებელი ჩემი შვილის თოლა იყო იმას ერთად სამი მოხდა კიდე მაშინ არ უფიქრია თუ საფრთხეებაზე და ახლა ეს არჩევნების მერე მოხდა ყველაფერი იმიტომ რომ არ იქნა იძულებითობა არჩევნა 23 ნოემბერს ყველანი ერთად ავტობუსებით ჩავალთ თბილისში იმიტომ რომ ზუსტად ვიცით რომ პრობლემა ამ ბიზნესის არის პრეზიდენტის კანცელარიაში, პრეზიდენტის სასახლეში. და რა მოთხოვნა გექნებათ? მოთხოვნები? ბიზნესი განთავისუფლდეს ნაციონალური მოძრაობის. იმიტომ რომ ეს ბიზნესი დევს ნაციონალური მოძრაობის ჯიბეში, შეიძლება კონკრეტულად როგორც ბიზნეს გათვლა კონდეს და უნდოდეს კიდევაც ამ შახტების მუშაობა, მაგრამ ერთადერთი მიზეზი რის გამოც ეს არ მუშაობს, არის ამ ხალხის განწყობა რომ შეიცვალოს და ეს შახტები იყოს დახურული და ეს ხალხი დარჩეს უხელფასოდ. ვინაიდან გასაღები დევს პრეზიდენტის სასახლეში, ბუნებრივია იქ უნდა მივიდეთ და უნდა მივიდეთ GIG ჯგუფთან, რომელიც არის დამფუძნებელი ტყიბული შახტების და იმ დამფუძნებლებს უნდა ვისაუბროთ ამ საკითხებზე. ვისაუბროთ არა უკვე ისე დიპლომატიურად, როგორც აქამდე ჰქონდა საუბრები, არამედ მივიდეთ და ამ ხალხს გასცემ პასუხი იმ ტყუილებზე, რასაც არაერთჯერ კადრეს, პლუს კიდე თითქოს ქვანახშირზე ფასები იკლებს, პლუს რომ ზიზგური შახტები არის უსაფრთხოების ტექნიკა დარღვეული, ამაზე უამრავი დასკვნა აქვს რომ კავშირებს დაწერილ და მაშინ როცა ხდებოდა ამ შახტების მუშაობა არჩევნებამდე ჩვენივრად ამუშავებდნენ და უსაფრთხოების ტექნიკის ნორმების დაცვას სულაც არ ჭირდება შახტის დაკეთება.